გამარჯობა, მე ისევ მაქსი ვარ, მიუკერძოებული საჭმლის აღებული კრიტიკოსი და ახალი ვიდეოთი დაგებრუნდით, სადაც გავსინჯავთ მექსიკურ სამზარეულოს, კონკრეტულად კი მიბურიტოს. როგორც ჩანს, ახლა ბევრი ინფლუენსერი და სპონსორა მიბურიტომ ხშირად ხდებოდა ამის ვიდეოები და რა თქმა უნდა, ყველა აქებდა. და ჩემი საქმე ვიღაცების შექება არ არის, ჩემი საქმე არის რეალური შეფასებები. ამიტომ დღეს მიბურიტოს არ დავინდობთ. ჯერ მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცები დაასპონსორა და ყველა დალაპარაკა, ან მართლა ალაპარაკა, არ ვიცი, ნახოთ, იქ დღეს გამოჩნდება. ასევე სახელოსნო სტუდიო უკვე დავასხი წეგან არ იწევდა და მაშინ დავასხი და ეხლა უკვე დასხმულია და მოკლედ სახელოსნო დაბრუნდა ისევ. არც წასვლა, მაგრამ წინა ვიდეოში უბრალოდ დამავიწყდა. ეს კიდე კათხა კაცისთვის, რომელსაც ლუდი და ვარჯიში ერთნაირად უყვარს. დაგვიმარჯოს. მაგრა წავიდა. ეს არის სახელოსნოს ახალი ლუდი, რომელიც არის ძალიან ცოცხალი. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ლუდების კატეგორიაში ჩაეწერა. აი წინა სახელოსნოს ლუდი ეგეთი არ იყო, მაგრამ ეს ძალიან კაია. ესე იგი, აქ გვაქვს ხელსახოცები, რაღაც უცნაური ხელსახოცები, რომელსაც ბეიკერი აწერია. соусები და 4 ცალი ბურიტო. ამ 4 ბურიტოდან მე გავსიჯავ მხოლოდ 3-ს, რატო გეტყვი? ეს არის ქათმის ჩიპოტლეს соусით. ეს არის cheese bacon ბურიტო. ეს არის კბილი მდოგვით, ოღონდ ვეგანურია თუ მეორე არ ვიცი და ეს არის ვეჯი. ნუ ვეჯი რა თქმა უნდა ჩემთვის არ არის, ჩემი ქალი არის ვეგეტარიანელი და ეს იმას გამოუძახემ. არც მოვაკვეჩაო რა, აი არ მინდა რა. ან მოვაკვეჩილ რომ გავუტარო შეიძლება დამკაცროს. სხვათა შორის მინდა აღნიშნო რომ მიბურიტოს ვეგანებისთვის და ვინც მარხულობს იმათთვის საკმაოდ დიდი არჩევანი ჰქონდა, რაც ასე თუ ისე გამიხარდა, იმიტომ რომ მე რაღაცებს ჭამ ხოლმე, ჩემი ქალი ვერ ჭამს ხოლმე და ცოტა მეწოდება ხოლმე დაეხა. იმასაც იგივე არჩევანი ჰქონდა თითქმის რაც მე რა. ესე იგი, ჩიპოტლე, cheese bacon-ი და კბილი მდოგვით. კბილი მდოგვი ძალიან მიყვარს წინა ვიდეოში თან, მაგრამ გამისწორდა და კბილი მდოგვით მაგიტო გამოვიძახე. ჩიპოტლე არის კლასიკა, რომელიც გასინჯული უნდა ჰქონდეს კაცს და მე სხვა შორის გასინჯული არ მაქვს. cheese bacon-ი კიდე რა ვიცი, ნახოთ რა. მოდი cheese bacon-ით დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველი აინ თუ არის, ცხელი უფრო გაასწორებს რა და ის თანაშინები მოიცდიან. დღეს გვექნება random პროდუქტიც მაღაზიიდან, რომელიც აქ მიდევს და ცოტა ხანში გაჩვენებთ რა არის. და რა ვიცი, შენ კიდე არხი გამოიწერე, ვიდეო დაალაიქე. ოპა, აი ესეთი ტიპია ჩვენი ბურიტო. აი ესეთი. არ ვარ ამ სფეროში გარკვეული. მიუხედავად იმისა, რომ სამხრეთ ამერიკაში ცოტა ხანს ვცხოვრობ, ბურიტოებში მაინც ვერ გავერკვიე რა. მაგრამ ნუ ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად ამის შეფასება მაინც შემიძლია სტანდარტულ ქართველზე უკეთ. დავაი. Norm. აი. ვერ ვიტყვი რამე არის დანანებული რა. შენ თვითონ შეხედე. ვერ ვიტყვი რამე აკალია მართლა. საკმაოდ ბევრი ხორცი აქვს, მაგრამ ამის ინგრედიენტების გარკვევად მე ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ჯერ ერთი ძალიან აზელი-დაზელია ყველაფერი შენ ერთმანეთში. მეორეც ერთი კიდე, მეორეც ერთი აღარ არის, მარტო ჯერ ერთია. ხალა, სერიოზულია. აბა ეს შეუსრულსაც გევეცნოთ. ეს არის ცხარე საოცი მგონი, დავას. საღამოა ეხა, საღამოს მე მგონი 7 საათია თუ რაღაც და მე ჯერ არ მიჭამია, ეს ჩემი პირველი ჭამაა. ცხარია, მაგრამ არ ცხარი. соуს იყო ცხარი. საკმაოდ. აბა ვინც ვიდეო ჩართოს და თქვას რომ კაი კაციაო და კაი რაღაც საკეთებსო, სულ ვენაცვალე და ვინც უდი რაღაცა თქვას კიდე. აუ ჩამოვიჯვი. უხერხულად ილევა ამ ჭიქიდან. აქ მაქვს კიდე კარტოფილი, რომელიც მე თვითონ გავაკეთე. აქ არ შევუკვეთე რა. ამბობ დროს დავამოღამე გაყინულ კარტოფილს ვყიდულობ, ესე ფრიეირო არის ხო, იცი ზეთ შენ ჩაყარო. ეს ჩაყრი, air fryer-ში ვაკეთებ. დაბალი კალორიები, იგივე free, მაგარია. როცა კაცი ქრონიკულად მსუქანი ხარ, 1000 რაღაცას სწავლობ იმისთვის, რომ გადარჩეთ არ გასუქდე. მე იმაზე იაფიცხებს რა. ყოველთან ერთადაც გავსინჯოთ და მე უკვე შემდეგზე გადავიდეთ. ოპა, სივი არის ყველი, ხო? კი. ეს ტრიჟელანიას ყოლის соусია. ძალიან კაია რა. ეს ბურიტო cheese bacon-ი საქონლით 27 ლარი ღირს. შაურმის ფასები ხა საით არის წასული არ ვიცი, მაგრამ ნუ ახლა ესეც იცით, ვინც ჩემ ვიდეოებს უყურებთ ხოლმე, რომ მე შაურმის მოყვარული არ ვარ, მაგრამ ჩემი აზრით აი ეს საჭმელი შაურმას ძალიან ჯობია. თან მაგის ნათესავია გავს. ძალიან არ გავგიჟდი, მშვენიერი რაღაცაა. მივცემდი 8 ქულას, კაი წელში გამართულ 8 ქულას რა. მოდი გავიგეთ შემდეგზე. მოდი ჩიპოტლე, რადგან თავარი ტიპია ბოლოსთვის შემოვინახოთ ჩიპოტლე соусით. ჩიპოტლეზე კაი ხანი იმინა ამბები იყო ატეხილი, ჩიპოტლე соуსი. კბილი მდოგვით გავსინჯოთ, ეს არის კბილი მდოგვით და საქონლით. და ჩიპოტლე მაქვს ქათმით, იმიტომ რომ პოპულარული იყო ყველაზე ეს ბურგერი კი არა და ბურგერები ჩვენში მაგ გადასული.
ყველაზე პოპულარული იყო ამ ობიექტზე რა, რაც პოპულარულია, ну რა თქმა უნდა გაისინჯოს. აი ესე გამოიყურება ვიზუალურად არაფერი განსხვავება, წავიდა. ცოტა გემოსდავს მარილია კი რა მე. აქ თქმით როგორი არ იქნება. მაგრამ გემრიელია რა. ნუ ჩემი აზრით ის პირველი ჩიზ ბეკონი ჯობდა. მოიცა, ნუ ვიჩქარებთ რა. ერთი კაი დიდი კბეჭი მოუყბიჩო და გამოვიდან დასკვნას. საერთოდ ადრეც მithქვამს მე მგონი მე ეგრე ვარ რა. მინდა რაღაც გემოები კარგად შევიგრძნო. მთელი პირი უნდა გამოვიტენო რა. ძალიან დიდი უნდა უკბინო. ხო და ეხა მაგას ვიდავ. ვეცდები მთლიანი პირში ჩავიტანო. მე მგონი მარილი აკლია რა, ეხლა დავაყრე მაგას და ნახოთ. მოვიტანე მარილი. ეხლა ვნახოთ რა სიზავს. მეგრევე იასინი გახდა რომ მარილი აკლდა. გაგემრიელდა. შეხედე გაწენილია იმენა. არ იგრძნობა უხარისხო ხორცი, არ იგრძნობა უხარისხო პროდუქტები, თუ არ ჩავხდით აი ამ ტრიჟელანიას ყველისეულს. არ იგრძნობა რომ ეს ხალხი საქმეს უგულოდ აკეთებს. პირიქით, ყველაფერი ძალიან კარგად გამოიყურება და ძალიან კაი გემოაქვს. რადგან თვითაღებული საჭმლის კრიტიკოსი ვარ და რადგან ვიძახი რომ ობიექტური ვარ თქო, იმას ვანიშნავს რომ აუცილებელია რაღაც კვების ობიექტებზე ცუდი რაღაცები ვაყარებო. კარგია და რა ვქნა. ეს კონკრეტული ბურიტო 26 ლარი და ჩემი აზრით საკმაოდ ნორმალური ზომისაა 26 ლარის თვის, საკმაოდ გამოტენილიც არის 26 ლარისთვის და რავი, ჩემი აზრით იმსახურებს წელში გამართულ 8 ქულას ესეც, როგორც ის, მაგრამ ის ჯობდა. ეს გემოვნების საკითხია, როდის რომელი ურჩევნია. მაგრამ ხარისხით, ზომით, ფასით რაღაც პირდაპირ პროპორციულია ერთმანეთის, ამიტომ ესეც 8. აბა, გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ. რაღაცა ვერ არის ეს ჩიქარა, ვიტანჯებ ეს მაჩუკა. ჩემმა კოლეგამ ერთი შოტლანდიელი პარტნიორი მყავდა რაღაც საქმეში და ეხლა მეგობრობ, გაიქალია ძალიან. იმან მაჩუკა რა, ამით მეღადავა რომ იცოდა რომ თან ვარჯიშობდა, თან ლუდი მიყვარს ძალიან. ამ ჭიქით მეღადავა რა. კაი ხალია ძალიან, თობატონი რონი. მოდი ეხლა გავსინჯოთ შემთხვევითი პროდუქტი მაღაზიიდან, რამდენი ხანია ეგეთი რაღაც აღარ მithქვია. ესე იგი, დღეს მაღაზიაში ხეტი ალისას აი ესეთი რენდომ პროდუქტები წამოვიდა. ერთი არის გალბანი, სკოლებით თქმა იტალიურად. რაღაცა დებილი რეკლამა რო აქვს. აი ეს არის პროშუტო, არა, შპეკიო, ბრენდი იტალიაში შპეკი. რავი, შპეკი არ ვიცი რა არის. ალბათ რაღაც პროცესირებული ხორცის ერთ-ერთი ნაირსახეობა იტალიურის. ნუ ჩვენი ჩიპურა დაგლოვდება. და მეორე არის ლეონჩინი შპეკი. ესეც შპეკი, ლეონჩინი შპეკი. მე პროცესირებული ხორცები ძალიან მიყვარს. პროცესირებული ხორცი არის გამოყვანილი ხორცი რა. ძალიან მევასება, მაგრამ ვცდილობ ხოლმე რომ ხშირად არ ვჭამო, იმიტომ რომ როგორც იცით, პროცესირებული ხორცი, ნებისმიერი რაღაცა ლორები, მარილში გამოყვანილი რაღაც ხორცები, ძეხვები, ნებისმიერ გადამუშავებული რომელიც რაღაც პროცესირებას გადის და ფრეშ ხორცი არ არის, ფრეშ. ახალი ხორცი არ არის და რაღაც დამუშავება აქვს გავლილი, ყველა არის კანცეროგენი. ესე ამბობენ, რავი, ეხლა მე მეცნიერი არა ვარ, რომ გამოკვლევები ჩავატარო და ზუსტი პასუხი ვიცოდე მაგაზე და ვიღაცას უნდა დაუჯერო და რა ვიცი, ხო ვიღაცები ამბობენ, რომ კანცეროგენიაო და მეც კიდე კანცეროგენია ნაკლებად ჩოჭა. გაიგე? ეგ ამბავია. ისე მაგარი მურტალი რაღაცაა ეს რა, ანუ ვიღაცა რაღაცას გეტყვის, რაღაცა მეცნიერებმა და რაღაცა გამოიკვლიეს, რაღაც დაადგინეს. ხუს ნაით ეხა ესენი მართლა გამოიკვლიეს თუ არა, ან მართლაც გეუნებიან თუ არა. კაროჩე რა. ცხოვრება არის ეგეთი, რაღაც ინფორმაციას აირჩევ, რომელიც აჯერებას იქნება და იმის გჯერა, თორე ყოლია თუ მართალი ვერ გაიგებ. გაიგინა. მოდი გავსინჯოთ, დავიწყოთ გალბანით, ცხოვრებით თქმა იტალიურად. ისე გალბანის რაღაცები ნაჭამი მაქვს. ეხლა ცოდვა გამხელი ჯობიაო და ან რატო არის ცოდვა გალბანის რაღაცების ჭამ. არ მგონია ცოდვა იყოს. აბა, ჩემი ბავშვის სიცილი ისმის გვერდზე ოთახიდან ნეტარას აკეთებს. მამა ენაცვალოს მაგას. მამას ვაშკაცი. აჰა. აი ესეთი თხელი ნაჭერია, როგორც პროშუტოს და ხამოს ახასიათებს ხოლმე. ტყავიც აქვს მოყოლილი ზედ 7 ლარი ღირს. ნუ ეხა ეს წონით არის, ზოგი მეტი ღირს, ზოგი ნაკლები, მაგრამ ეს კონკრეტულად 7 ლარი ღირს. გადავიწყოთ. სანგაია. რაღაც ნოლების გემო აქვს კლასიკური დამარილებული ხორცებისგან განსხვავებით. მე მგონი შავი წაყა და სურნელოვანი პილპილი რო არის, ხო ვიცი? აი მაგის არომატი აქვს. 100 გრამია და 8 ლარამდე ღირს. ნუ ეხა ძვირია, მაგრამ რა ვიცება. რაც არის ეგ არის. იტალიიდან ჩამოიტანა ვიღაცა, იწოლა განაბაჟამა, დისტრიბუცია აწია, მაღაზიებში შეიტანა, რა ვიცი, ხა მაგ კაც მოგება ხოლმე დარჩეს და დაამატა ფასი და აღიღს აგე მაგდანი და. კიდე აიყიდე, არა და არ იყიდო რა. ნუ შე კაია, გემრიელია, კარგი რაღაცაა ძალიან.
გალბანი ცხოვრებით ტკბობა იტალიურად. მაგარი ბანძი რეკლამაა ეს. მაგრამ რადგან მახსოვს, ესე იგი ბანძი არ არის. ესე იგი რეკლამა მიმუშავა. ახლა ეს ღირს 17 ლარი. ვა, მომენტალურად გავმდიდრდი. 17 ლარი 230 გრამი. რა არის? მაოდ ძვირია, მაგრამ თუ კარგი არ მიწუწუნებ. თუ არ არის კარგი, მაშინ მიწუწუნებ, რომ ძვირია. იმიტომ რომ ზოგადად მე გაცნობიერებული მაქვს ის, რომ კარგი რაღაცეები ხარისხი ღირს ძვირი. ეს მაღალი ხარისხი დაბალი ფასები, ეგ ვინც მაგას გეუბნება, ყველა გაწყვეტს. ხარისხი ძვირია ძმა. აი ესე გამოიყურება. კაი ცხიმიანი ნაჭერია. დავაი. ეს ქელიაში დავიდეთ ვერ მიხდი. ნიტო გემოაკ. ლეონჩინი. ცხოვრებით ტკბობა, სადღაც საუბრობთ. არ ვიცი, ეს არის თუ არა, მაგრამ ლეონჩინი იტალიურ სახელს გაავს რა. ძეხუია. რა ძეხუია ეს არის ძეხუი. ძეხუია წერია მაგზე. მართლა ძეხუია წერია, შეხედა. თან. ეს მეორე ცოტა არ მომეწონა. მაგრამ გალბანის ძალიან გემრიელი და არომატული რაღაცა აქვს და ფასი, 100 გრამი 7 ლარი მესმის რომ ძვირია, მაგრამ ხანდახან თუ გინდა რომ რაღაცა მსგავსი ჭამო, რა ვიცი. ერთ-ერთი გალბანის შპეკიც რო არსებობს, გახსოვდეს, რომელიც უკვე გატესტა ერთმა კრიტიკულმა კაცმა. და ასე თუ ისე მოეწონა, ამიტომ მაგის ყიდვა უსაფრთხოა. ალბათობით ჩვენც მოგეწონება. და ამას შეეშვი რა. ერთი ძალიან ძვირი ღირს და მეორეც ერთი კიდე არც კაი გემო არ აქვს. ან რაღაც ცოტა კითხვის ნიშნის ქვეშ არის ეგ ბრენდი პირველად გავიგე საერთოდ ლეონჩინი არ ვიცი. დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს ბურიტოებს. ლუდი აღარ მაქვს ჩემს. ბოლო ბურიტო დაგვრჩა, რომელზეც მე ძალიან ძიმედებს ვამყარებ, ჩიპოტლე соуსი. ამბობენ რომ არისო ძალიან გემრიელიო, მაგრამ მე თუ მკითხავ, დედამიწაზე ყველაზე გემრიელი რაღაცა მწვადია. და შუაშია. რა შუაშია? ყველგან მწვადი რო არ ჩაატენო, არ შეგიძლია. აჰა, ქათმის. ის ორივე იყო საქონლის. ეს არის ქათმის. ქათმის ბურიტო ჩიპოტლეთი. აბა, გაგვიმარჯოს. მართლა კაია. ეს ჩიპოტლე გემრიელი ყოფილა. როგორც უკვე აღნიშნე, ამ ბურიტოებში არის ძალიან აზერლილობა და ინგრედიენტებს ვერ ხვდები. ნუ პომიდორი, ლეტისი, ხორცი, соуსი, ხახვი და მსგავსი რაღაცეები და ბრინჯიც აქვს. გასაგებია რომ აქვს რა, მაგრამ აი ზუსტად ინგრედიენტებს ვერ ხვდები რა. თუ ამის წარმომადგენლობა, ბურიტოს წარმომადგენლობა ნახავ ამ ვიდეოს, იქნებ გაგვანდოთ. აი, აბიჭო, ბურიტო არის მაგარი რა. არ ვიცი, პატივს მე მექსიკურ სამზარეულო საქამდე რა. აი, დაჟე ხო გითხარი. სამხრეთ ამერიკაში ვცხოვრებ 1-3 თვე თუ მეტი. და იმენა მაგათ საჭმელს არ ვჭამდი. აი, რაღაც ვერ აღვიქოვდი რა. ძალიან კარგია. მოდი ამ ჩიპოტლეს, კიდე მე ჩიპოტლეს დავადებ. აი, რამე ყოფილა ჩიპოტლე. თურმე ის ინფლუენსერები არ ეთქვებოდნენ, რომლებიც ამაზე ეძახიან რომ კაიაო, მაგრამ ეგენი მაინც ყველაფერზე კარგს იტყობდნენ. ამიტომ რაღაც ამოწმებელი იყო რა. ერთმა ქალბატონმა, გოგომან ქალმან, არ ვიცი რა მხილა არის, დამეწერა კომენტარებში, რომ 100 ადამიანს ჭამა უხდებოდეს, არ ვიციო რა და აი ესე კომენტარი გამხარებოდა, აი არ ვიცი რა. ძალიან მესიამოვნა. თქვენ რას ფიქრობთ, ჭამა მიხდება? და საერთოდ არსებობს ეგეთი ფენომენი, რაღაცა ჭამა უხდება. ხარე соуსი. ოღონდ ძალიან ცხარია ეს соуსი. ნუ ვიხავ ისთვის როგორ ვიღაცეები შაურმით დაკეთოს ვაჭამ. ცარიელს თქვენთვის ცხარი არ იქნება, ტკბილი იქნება. ცხარია საკაიფოდ ნორმალურად. მე არაც ხარეს მჭამალი კაცი ვარ, ჩემთვის ცხარია, რაც იმას ნიშნავს, რომ ზომიერად ცხარია. მიბურიტოს ქათმის ბურიტოს ჩიპოტლეთი, ჩიპოტლეს соусით. ჩემი აზრით, იმ ორზე უფრო მაღალი ქულა ეკუთვნის, წინა ორზე 9 ქულა ეკუთვნის, იმიტომ რომ ჩიპოტლეს соуსი განსაკუთრებით გემრიელია რა. ნუ გარკვეულწილად სუბიექტური რაღაცაა, რა თქმა უნდა, მე ჩიპოტლე უფრო მეწონა, ვიღაცა შეიძლება ვილიმდოგი უფრო მეწონოს და ასე შემდეგ. ვის რომელი соуსი მეწონს, მაგაზია დამოკიდებული. რაც შეეხება მთლიან ობიექტს მიბურიტოს, აშკარად ეთქვა, რომ ხარისხი უჭირავთ. ნუ მე მგონი ახალი გასწავლები არიან, არ ვიცი რამდენად ძოლები არიან. აშკარად ეთქვა, რომ ხარისხი უჭირავთ და ფეხებზე არ კიდიათ. ამის ფასი იყო 24 ლარი. ნუ არ ვიცი ახლა რამდენად ძვირია ბურიტოსთვის ეს ხა ბურიტო ქალაქში ბევრი ბურიტო არ არის რომ მაინც შეადარო და უფრო შაურმას უნდა შევადაროთ ალბათ და შაურმებიც ავიდა 20 ლარამდე. თითქმის შაურმის ზომა არის ესეც და ნუ უფრო კარგი გემოს მოყოლ ტიპებს გირჩევდით რომ ეს გეჭამათ შაურმის ნაცვლად, იმიტომ რომ შაურმაზე გასაგებით უფრო საინტერესო მომენტი არის ეს. მესმის რომ შაურმა რაღაც გადმოქართულებული შაურმა ჩვენია და რაღაცები ბევრს უყვარს და რაღაცა, მაგრამ მე არ მიყვარს რა. და ჩემი სუბიექტური აზრია რომ ეს გაცილებით ჯობია შაურმას რა. მთლიანად ობიექტს მიბურიტოს ყველაფერიდან გამომდინარე, ფასებიდან, ხარისხიდან, ზომებიდან, ყველაფერიდან გამომდინარე. მიუხედავად იმისა, რომ საშუალო არითმეტიკულით გამოდის 9-ზე ცოტა, მაინც 9 ქულას დავუწერდი, იმიტომ რომ მომეწონა საბოლოო ჯამში. თავის გაგვაცნეს მარკეტინგისთვისაც მიუხედიათ, ფული გადაუყრიათ ცოტა. ინფლუენსერებისთვის გაუგზავნიათ ბურიტოები, ალბათ ვიღაცების ფულიც მიცეს, ნუ ესეც ხო რაღაც შრომა არის და აქტივობაა, ხო და პროდუქტსაც კარგს აკეთებენ და წარმატებები აქვთ თქვენიც. შემდეგ ვიდეოში რა გავსინჯოთ კომენტარებში დამიწერეთ, არხი გამოიწერეთ ის თქმას რომ მოუწყდება და აქამდე თუ მოხვედი, ბარემ არხიც გამოიწერე. ეს იყო შენი მაქსიკო ლექსიკო, რა თქმა უნდა.
კარტოფილიც კაი გამოსვლია.